რაიან, კეთილი იყო შენი მობრძანება. რაიანი, სახელი უკვე მომწონს. მისმენ ენას შენ აისი გყავს. აისი ერთადერთი ბიჭი არ არის მსოფლიოში. სად არის რაიანი? იქნებ მაგან მაინც გამახალისოს. ყველას გამარჯობა. ეს რაიანია და ის ჩვენ კლასში ისწავლის. <gasps> ნასტია, ნახე რა მაგარია. ისე უყვარს ვარდისფერი როგორც ჩვენ. ერთმანეთს ვუხდებით კიდეც რაიანი და ბანი. გამარჯობა რაიან, მე ნასტია ვარ. ნასტია, ყველაფერი მესმის და ვხედავ. კარგი, ერთმანეთს დასვენებაზე გაიცნობთ, რაიან, შენთვის მაგი დაარჩიე. მასწავლებელო, იქ შეიძლება აქ დავჯდე. ეს ორი გოგო მომეწონა. რა? რა თქვა? რა თქმა უნდა, რაიან, შეგიძლია მანდ დაჯდე. აი ეს ადგილი გაუთავისუფლე, ახალი ბიჭია. კარგი ნასტია, მერე დაგელაპარაკები. ნასტია, არ მესმის, უკვე მოვეწონეთ? დიანა, არ ვიცი, მაგრამ მაგარია. გოგოებო, შეგიძლიათ მითხრათ მაკიაჟი სად გავიკეთო? მე შემიძლია გაჩვენო სადაც და ჯექი, შეგიძლია აქ, გასახდელში არ არის პრობლემა. მადლობა, კარგია რომ იმტანისნაირი უხეშები არ ხართ. მაგარია. მისმინე რაიან, მაგარი ჩანხარ. ხო, და შენნაირი ერთი გოგო გვაკლდა, ან ბიჭი. გინდა წავიდეთ კაფეში და მოდაზე ვისაუბროთ? ხო, ჩვენ ბანი ჩერლიდერები ვართ, საუკეთესო ამ სკოლაში. გოგოებო, ძალიან მაგრები ხართ, გინდათ ყავა დავლიოთ. რა თქმა უნდა. კარგია, მიხარია თქვენნაირი გოგოები რო გავიცანი. ჩვენც გვიხარია.